მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. დავსვათ შეკითხვებს და გვიპასუხებს ოშო ძენ ტარო. პირველი შეკითხვა, ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენს პიროვნებას? Darșit videos bolom de miguret mis mine, celba tkveni tavi getsnot. Ehla. Rogor khedavt tkven, nakhot Osho zen taro. Rogor khedavt tkven. Tkven khart marto. Sheilba pirovnebasan ertat iqot, magram mains marto gznobdet tavs. Tkveni gznobebi. Anatheps nakhit rogor imedi gakt rom qvelaperi ise ikneba rogorts tken gindat rom gamoinatheps tken tskhovrebashits chota ariqos daigalit am molodinis rejimshi daghleli khart magra mains gakt survili ratkma unda da es zalyan kargi mains miuqvebit gzas nakhot aba shevekitkhot gamichta ekhla shekitkva ai amis mikhedvit ai esgza. Esgza rogori ikneba. Ramdenat zime tu ramdenat khiaruli tu ramdenat msubuki ikneba tkventvis nakhot aba rogori ikneba ai esgza tkventan mimartebashi tkventvis rogori ikneba tkventvis ai esgza romelsats miuqvebit. Ai esgza ikneba ai aseti. Ver getqvit rom ძალიან მხიარული და მსუბუქი იქნება ეს გზა. მაგრამ თქვენი დასახული მიზანი, რომელიც აი აქ ჩანს. და თქვენ კი სადღაც აქ ხართ. აი აქ, პაწაწინა ნახეთ. აი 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 აი. აი აქ. აი შავი წერტილი რომ არის, ეს ხართ თქვენ. ხედავთ რა მხელა გზა გაქვთ გასავლელი? მაგრამ მინდა გითხრათ რომ აი ეს რაღაც ველეშაპივით რომ არის ეს გაწოლილი. აი რაღაც მტკივნეული წარსული უკვე წარსულში დარჩა. მტკივნეული რაღაცა განსაცდელები, ეს არის წარსულში დარჩენილი. სულ რაღაც ცოტა დარჩა, ცოტა კიდევ განსაცდელები და შემდეგ უკვე ადვილად მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. აი ესეთი გზა გაქვთ თქვენ გასავლელი. ნახოთ ეხლა თქვენს გვერდით ვინ დგას. Tkvens gverdit vin dgas vnakhot. Vin dgas tkvens gverdit. Tkven ar gamogadgebat vinmes shedareba. Tkvens gverdit albat tkventan shedarebit upro zlieria. Qovel mkhriv. Magram tkven tkveni tvisebebi gakvt, romelic mas ara aks. Misi tvisebebi ki tkven ara gakvt. Sheileba mas zalyan sjirdebodes tkveni ragatsa tviseba, an tkven sjirdebodet misi ragatsa tviseba. Orive khart svadasva. Da amitom shedareba am shemtkhovashi ar gamogadgebat. Iqavit individualuri, rogorits khart. Vints khart. Da miiget iseti rogorits khart tkveni tavi. Da madloba utkharit samqaros, rogorits mogavlinat kveganaze. Vnakhot aba ai am shesazleblobit, ramdenat gagiadvildebat tkveni chanapikris mixseva. Ki batono. Am shesazleblobit. Tkven gakvt zalyan iseti dzvirpasi mentaluri shesazlebloba. Mentaluri makhasiateblebi. Სულიერი, მენტალური. სულიერების მაღალ დონეზე იმყოფებით. გავადრო და თქვენს წარსულს აი ესე გადახედავთ და გაგეცინებათ. იმიტომ რომ თქვენ ამ ყველაფერს ზევიდან დააცქერდებით და იტყვით რომ რა კარგია რომ ეს ყველაფერი გადავლახე და მე გაძლიერებული ვარ, მე უკვე ჩემთვის უკვე არაფერი არ არის ეს. რა თქმა უნდა, ეხლა აღარ ჩავიდნენ ამას ყველაფერს. Მე აღარ ვარ ის. Ის ადამიანი აღარ ვარ. მე ვარ უფრო კარგი. უფრო
განვითარებული, სულიერად განვითარდი, მე დავინახე ეს ყველაფერი და ვუარყავი. ვახდინე გაცნობიერება, შევისწავლე ჩემი თავი. Შევიცანი ჩემი თავი, აი ესე იყვეთ საკუთარ თავს. Გაგართობთ თქვენი წარსულის ფიქრები. Მაგრამ ძალიანაც ბევრს მოიფიქრებთ, რომ არ მოაბრუნოთ უკან რომელიმე ნეგატიური მოვლენა. Კარგით, იმიტომ რომ ფიქრებს შეუძლიათ ეს. Რაღაცა ძველი მომენტების დაბრუნება. Თუ ბევრს ვიფიქრებთ. Მოდით ვნახოთ ახლა, ვისაც თქვენ უყვარხართ. Როგორ ხედავთ თქვენ მასთან ერთად, ვისაც თქვენ უყვარხართ. Ვისაც თქვენ უყვარხართ, ჩამხართ აი ასე ბედნიერებაში ამ პიროვნებასთან ერთად. Თქვენ ძალიან მიმდობი ხართ. Ძალიან გჯერათ ამ ადამიანის. Რატომ იცით? Იმიტომ რომ თქვენ თვითონ ხართ ესეთი სუფთასულის. Აბა ვნახოთ ეს პიროვნება რამდენად არის სუფთად შეყვარებული თქვენზე, რამდენად აი სუფთა გულით არის თქვენთან. Ნახოთ, შევხედოთ. Რამდენად სუფთა გულით არის. Აი. Ძალიან უყვარხართ, ძალიან ერთგულია და ისიც ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან. Ორი ადამიანი, რომლებიც არიან საკმაოდ გამოცდილები ცხოვრებაში, გულნატკენები ცხოვრებაში, რაღაცა სიტუაციებიდან და ადამიანების მხრიდან გულნატკენები და შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაცა სერიოზული ცხოვრებისეული გაკვეთილები გაქვთ გავლილი. Ორივეს. Შეკითხვა. ფინანსური. Ფინანსური მდგომარეობა თქვენთვის. Ავიღოთ ეს და ესე შევეკითხოთ. Ფინანსური მდგომარეობა, თქვენი ფინანსური მდგომარეობა. თქვენი ფინანსური მდგომარეობა მომავლიდან, როგორ ჩანს. Რაღაცა კრეატიული იდეები მოდის. არ გაგიკვირდეთ, რომ ერთვენი ერთ დღეს კრეატიული იდეა მოგივიდეთ, რომ აი უცბად იტყვით, რომ აი ეს უნდა გავაკეთო. Და ვნახოთ, აბა, რას მოგიტანთ ის იდეა. ეს იდეა მოგიტანთ კარგ რაღაცას, კარგ მომავალს მოგიტანთ. შეიძლება ითქვას, რომ აი სრულიად ნოლიდან დაიწყებთ რაღაცა საქმეს. Და აი ეს ნოლიდან დაწყებული საქმე იქნება ამარკანს ქვია სიმამაცე. თქვენი ძალიან მამაცი ნაბიჯები. Და შედეგს გამოიღებთ. Ნახოთ, დავსვათ შეკითხვა, რა შედეგს გამოიღებთ. Წარმატება, უზარმაზარი წარმატება. Მაგრამ როგორი სიტყვა, არა სიტყვა მაგრამ. Როცა მაგრამს ვიტყვი, ალბათ იძაბებით, ხო? Იმიტომ რომ აი სრულყოფილი ბედნიერება მართლა არ არსებობს. წყალქვეშა დინებები ყოველთვის არის, როცა დიდი წარმატება მოდის. Ამ დროს უნდა გაითვალისწინოთ, რომ შეიძლება მოშორნე ადამიანები გაჩნდნენ. Შეიძლება რა ვიცი, ენერგო ვამპირები ადამიანების სახით, რომლებიც ეცდებიან, რომ ხელი შეგიშალონ. თაღლითები, აი რაღაც ეს, მოშურნეები, ბოღმები, რა დალებთ მაგათ. აქ ჩანს სიტუაცია, როცა ფრთხილად უნდა იყოთ, გაწონასწორებული უნდა იყოთ ამ ბედნიერებაში. იმიტომ რომ, ხედავთ, ნახეთ, გავშიფროთ, მოდით ახლა ეს არგანი. Თქვენ ზიხართ ვეფხვზე, რომელიც თითქოს მოშინაურებულია. Თქვენ ძალიან გახარებული ხართ. ძალიან გახარებული და შეიძლება ითქოს, რომ იმდენად გახარებული ხართ და ცაში გაქვთ ხელები აპყრობილი, რომ ყურადღების არიდან გამოდის, ყურადღების ზონიდან უბრალოდ. ზონა, ყურადღების ზონიდან გამოდის ის, რომ რა შეიძლება მოიმოქმედოს ვეფხვმა. Ამ დროს ვეფხვმა შეიძლება ნებისმიერ დროს გაიხსენოს თავისი, ასე ვთქვათ, ვეფხობა და გამოიჩინოს რაღაც თავისი ასეთი კაცრი დაუნდობელი ხასიათი. Ასე რომ გაითვალისწინეთ მაგისი თქმა მინდა, გაითვალისწინეთ მის პარალელურ რეჟიმში თქვენ რომ გიხარიათ,
წყალქვეშა დინებებიც. Სიფხიზლე, სიფხიზლე, ცოტა ილაპარაკეთ ამ ბედნიერებაზე, ცოტა. Ეს არის ღვთის მადლი. Ნახოთ აბა. Ვინ დგას თქვენს გვერდით? Ვინ დგას თქვენს გვერდით მომავალში? Ვინც იდგება თქვენს გვერდით? Აი ნახეთ, შეიძლება დაქალები. Შეიძლება დაქალები, აი ვიღაც ადამიანებით განან თქვენს გვერდით. Აბა ნახოთ მამრობითი წარმომადგენელი თუ არის ვინმე მამრობითი სქესის. Მამრობითი სქესის წარმომადგენელი. Მამრობითი სქესის წარმომადგენელი ასეთნაირად დგას, შემოკარგებო. Და მინდა გითხრათ, რომ მთლიანად ნუ ჩაიზირებით ამ გრძნობაში და ცოტა გამოფხიზლდით. Აი ეს ამას გეუბნებათ ტარო. ცოტა გამოფხიზლდით და თავით ნუ გადაეშვებით გრძნობებში. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, გამაფრთხილებელი ინფორმაცია, პროგნოზი, მომავლის პროგნოზი თქვენთვის. Აი ესეთი სამი არკანი უნდა გაჩვენოთ ახლა, უბრალოდ 4. Ეს გვარი პროგრამა. Აი ასე გამოიყურება ეს პროგრამა. Შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ, როგორც თქვენი მომავლის პროგრამა. Აი. დაასკრინეთ და შეინახეთ, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. თქვენს კრეატიულ იდეასთან დაკავშირებით და გარდა ამისა კიდევ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენს გვერდით დგას ადამიანი, რომელიც არის ძალიან ისეთი მომხიბლავი ურთიერთობა და ძალიან მაცდური ურთიერთობა, მაგრამ ტარო გაფრთხილებთ, რომ მთლიანად ნუ გადაეშვებით ამ გრძნობაში, ახლა სამოძრაო სივრცე დაიტოვეთ გონებაში, ხო? მთლიანად ამ სიყვარულის გრძნობით ნუ გაავსებთ თქვენს აზროვნებას. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. თქვენთვის გაიშალა ოშო ზენ ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით დააწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო და მიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, ასეთ ინფორმაციები თქვენ გაგაძლიერებთ, გაგაფრთხილებთ. თქვენ უკვე გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, ამა თუ იმ ადამიანის წინაშე და მიმართ. ასე შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.